ჩამოვიდა კი არა გამოვიდა Arion Pro ამ პარამეტრებში მქონდა მე Arion 21 გრამი 290 სანტიმეტრის სიგრძე მაგრამ ეს გამოვიდა ესეთ ლამაზ კარბონის ტარში და კარგად არ ჩანს არ გათენებულა ესეთ კარბონის ტარში წყობა იგივეა აი შეიძლება ოდნავ რბილი იყოს არ ვიცი გამოჩნდება მაგრამ ძალიან ლამაზია თბილისის ზღვა ხედავ აი შამაია მაგრად ჩანს მაგრად თამაშობს წინ ეს თელ გაყოლებაზე შამაია დგას თამაშობს კაცებელი უნდა ყავდეს სადღაც ახლა პლიაჟის მხარეა უთენია ივნისის დასაწყისი ვნახოთ დღევანდელი თევზაობა რას მოგვიტანს და საბრძოლო ნათლობა როგორი იქნება Arionis Arion Pro აქტიური ფერით დავიწყებ აქ ქუჩილად გასხოვნე ხშირად და აუტარებ ამდენჯერმე წერი თუ დგას წერსაც კი მომატყუეს პრინციპში ეცენი არეგულირა პირველი სროლა Arion Pro პირველი ქორჩილა პირველი ქორჩილა რაზე პატარა ტენზე 18 მტერი დუცკაპუნა აჰა ჯოხიც მოინათლა პატარა ტენი 28-იანი ხუთი თუ 6 გრამია და ეს კარგად მიფრინავს და საფეხურებრივი გატარება რა ჯიგივით ეს ტენი ფაშაფსაც დაიჭერს ჩემი აზრით და კალმახსაც ეს ცოტა მოსდილია ჩი არ გაიხეს ეს ცოტა მოსდილია აი მობლერზე გადავიდეთ რა გამოჩვენია აი ამის მეშინოცა ვაცეპი ვიპოვე ვაცეპი ვიპოვე გამოძრა გადარჩა ტენი ისე გაიზვერა ის ქვეშ მემალებოდი ნაპირიდან ცოტა რთულია მოდი ერთსაც აგირისკავ და მე მობლერზე გადავა
ტენმა თავის იქნა. ახლა დაური რეინჯოთ. ესეთი floating version. Floating-ია. Floating-ია. ეს წერს გავს. ყველაფერი კამერის გარეშე იღებს. ის დეტალები. ეს წერს გავს. მესამე გატარებაზე რეინჯი. Petri Twitch da nelle pausa. Non c'è ries. No, vai geri. Ja. Ja, ups. Აშოთი. მაიმუნი ბიჭო როგორ გაიძრო. დაიწერი. Arion Pro, მოინათლა გაიწერა. რა კარგად დააწყდა. კაი დარტყმა ქონდა. მკვეთრი გატარება და პაუზა. ძალიან კაი ფრენა აქვს, range. დიეზი 0 რა მაქვს ხა წნული და რა კარგად იმფრინავს. ესე იგი Arion Pro ახალი მოდელია ერთი თვეა რაც გამოუშვეს. ეს ძველ მოდელთან შედარებით ამბობენ რომ აი ამ კარბონის ტარის ხარჯზე უფრო მგრძნობიარეაო. ნუ ეხა აქ მე ვერაფერს ვერ ვიგრძნობ ვობლერის ტარებაზე. უბრალოდ შედარება რო გავაკეთო. მე ჯიგზე სხვადასხვა წონებს ნავტესტავდა ასკუნებს გამოვიდა თუმცა ხელში ძალიან სასიამოვნოა და ლამაზიც არა ის მაიმუნობა ხოჩილა მოთხორი შემაწანწალავში აბა დიდი რეინჯი ცოტა ასათიანი 185-იანი ასათიანი სუსპენდერია ცოტა ძიროადი გააჩნია სიტუაციას ახლა სუსპენდერია სადავეს გააჩნია შეიძლება ეს ზომა ეს ფერი მოიწონოს წერს აიწერია დაუზაზე აიღო აი ცუდი წერი დიდი ქორჩილა თო მოწევს გავს წერს გავს
პირზე ფოტოებს გადავიღებ თუ არ გამიქცა. კორჩილა. ორა ყველა კორჩილა. La კორჩილა. კი გავდა ეს კორჩილას წევით. თბილისის ზღვაზე ნაპირი და ახლა კორჩილა კაი ხანი არ დამიჭერია. ზორმოციანი იქნება. ვაში გაიწვერა შენ. ჟაძუძგა. ასათიანი ვიდენჯი. მეგეწენა რენჯი შემოიაგეგონა შემოთხოვარ. მაწანწალა შენ. კაი ზომა. 45. 45-იანი. ესეთი ასათიანი რენჯი. ნატურალურ ფერში. კაი კორჩილა იყო. კაი კორჩილა იყო ნახდეთ. ამასობაში დასვლის დროა. 9-მდე მქონდა დღეს. გათვლილი. რეალურად აქ არ მინდოდა მოსვლა, იქით კონსულისკენ ვაპირებდი, მაგრამ დილით რომ მივედი გადავხედე ისეთი ტალღა იყო, რომ აზრი არ ქონდა რა, გვერდითა დაამატ, გვერდითა ქარი საშინელია. დასავლეთის ქარი რა ნიავი იყო იდეაში, მაგრამ საკმაოდ ძლიერი ტალღა იყო. ანუ რაც ეწერა იმაზე ძლიერი რა. წამოვედი აქეთ პლიაჟზე, ეს მოფარებულია დასავლეთის ქარის შემთხვევაში. ხო და ამასობაში წასვლის დროა. დიდი იმედები არ მქონდა ამ ადგილის, იმიტომ რომ ბევრი დადის პრესავს. კორჩილა კი ხშირად გამოძრება ხოლმე, მაგრამ აი ესეთ ზომას ნამდვილად არ ვიყავი. მოინათლა არიონი. არიონ პრო. და ძალიან კაი თევზით მოინათლა. 54-იანი კორჩილა ნაპირიდან თბილისის ზღვაზე არ არის მარტივი ამბავი. ამ გამოსვლაზე მარტო მხოლოდ არისატყვარებით ვიყავი, ჯიგი არ მიტარებია, არც წამომიღია პრინციპში და ფარგაზე, წერზე გავტესტავ წინა ეგ ყველაფერი. ჯიგზე გავტესტავ მოკლედ ჯოხს და თუ საინტერესო ვიდეოები იქნება ვიდეოსაც შემოგთავაზებთ. ხო, არ ვიცი წეღან ვახსენე თუ არა. ესე იგი ცვლილებებიდან ბლანკი იგივე დატოვეს. სიგრძე იგივეა, ტესტი იგივეა. შეცვალეს სახელური და შეცვალეს რგოლები. ანუ ფურნიტურა შეიცვალა. რგოლები ტარზაიძე გადავიდა, ტარზაიძე გადაიყვანეს და კოჭის დამჭერი ფუჯი არის, ოღონდ ესეთ ლამაზ კარბონში. მანძილი, არ ვიცი ხა სროლით ისედაც მაგრა ისვრის ეს ჯოხი წინა მოდელის და ესეც მაგრა ისვრის და არის განსხვავება თუ არ არის განსხვავება ამ ტარზაიტების ხარჯზე სროლაში, ვერ გეტყვით რთულია აქ ჩემთვის ესე განსაზღვრა. შეიძლება იყოს რაღაც მეტრები, ამოდენიმე მეტრი, მაგრამ რეალურად მე მაინც ძველ აზრზე ვჩები, რომ ტარზაიტი საკმაოდ აძვირებს ჯოხს. კარგია კი ბატონო, ნუ წონა არა, ნუ წონა. პატარა ჯოხებზე, დაბლ გრამებზე კი ბატონო. ტარზაიტის რგოლები თავისი სიმსუბუქიდან გამომდინარე წყობას უცვლის, მაგრამ აი დიდ ჯოხებზე არ ამგონია რომ ესე ძალიან რგოლების წონა მიმოქმედოს წყობაზე. გრძნობა, ნუ რავი ხა აქ ისეთი გრძნობის საკითხი აქ დღეს მაგალითად არ მქონდა არაფერი, მაგრამ
პატარა ტენი ხრეშზე რო კაკუნობდა, ეს ძალიან კარგად ისმოდა და თვითონ ხელშიც მაგრად თამაშობდა. ცნობა გამოჩნდება ჯიგზე. მიკრო ჯიგზე 3 გრამით, 4-5 გრამით. აი ნახოთ, გავტესტავ ამ დღეებში და საბოლოოდ მეწოდინება ამ ჯოხის თვისებები უკეთესია თუ იგივე დარჩა თუ უარესია წინა მოდელთან შედარებით. მოკლედ დროებით. ყველას კაი თევზაობა. უქარო ან ზურგის კარიანი ამინდი მაინც. ეხლა ისე აურია რომ ხანიკიდან და სტაკიდან. მაგრამ არა ვიჩეს. მაინც წასვლის დროა. დროებით.